საღამომ 7:18 საათი შესრულდა. ზუსტად სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველა ჩვენი უდარდელი ტალღიდან უდარდელი განწყობით ეთერში რადიო დუეტი და სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის მორიგის სტუმარი ყველასათვის საყვარელი მომღერალი ავტორ შემსრულებელი ფატი ბროლაშვილი გვესტუმრა. ფატი მოგესალმები. საღამომ 7:18 და როგორ ხარ, როგორ განწყობაზე იმყოფები? ძალიან ლამაზი ხარ, მინდა გითხრა, თან ესეთი ბრჭყვიალაც კარგად გამოიყურები და მიხარია ის რომ სიახლეებით მოხვედი. გვექნება ცოცხალი შესრულება, გვექნება ახალი სიმღერის პრემიერა და საღამომ 7:18. მოგესალმები თაკო, როგორ ხარ? ჩემოცვლას ძალიან კარგად. მე ძალიან კარგად ვარ, რა თქმა უნდა, არ დაიდარდო შესხანაირად ვერ ვიქნები. მივესალმები, არ დაიდარდო ერთ გულ მსმენელს, მოვიკითხავ. ო, ჩვენი მსმენელები შენ უნდა მოიკითხო, უნდა მოიკითხო, იმიტომ რომ მათ ძალიან უყვართ ჩვენი სიმღერები და იცხოვენ ხოლმე ყოველდღიურად და ნამდვილად იმსახურებენ ის, რომ მოეფერო მათ ჩვენ ტალღიდან. აუცილებლად უნდა მაგათ მოეფერო, იმიტომ რომ მე გინდი მაბედნიერებენ და მინდა ყველაფერი კარგი ვუსურვო და რა თქმა უნდა ბედნიერება. რა სიახლებია შენსკენ ახლა შეგიძლია რომ აღნიშნოთ ჩვენს ეთერში? ყოველთვის რა ვიცი, ხო, ცოტა არჩერდები. რამდენი სიმღერა გაქვს შემახსენე? მე ვეღარ დავიმახსოვრა ის ციფრები. ახლა სიმართლეს შეიძლება გაგიკვირდეს, მაგრამ 90-ს რომ გადავწდი, აღარც მეახარ ვიმახსოვრე. აღარ იცულია, ნუ რა სწორი 90 არის. ვიცი რომ რაღაც ახალ-ახალი სიმღერა მეური დაემატა და რაღაცნაირად აღარ დამიცვლია. ეხლა მე მინდა ვისაუბროთ სიმღერაზე, რომელიც ესე იგი ახალია და რომელსაც ლაივში წარმოგვიდგენ, ხო? ხო, მასია. ახალ მომნატრები ხარ? მომნატრები ხარ, ხო, ეგ ახალი არ არის ჩემო საყვარელო. მაგრამ ჩვენს ეთერში არ ჟღერს. არსადა არ ჟღერს და რა თქმა უნდა ისე და ისე. რატო დაიჩაგრა მე ესე? ну ჩემი დამსახურებით, ვიდრე რომ ბევრი სიმღერა იწერება და ხო იმდენს წერ ხოლმე რომ შემდეგ ამორჩევა გიჭირს. კი, ეგ სიმღერა თაკო, იცი როდის დავწერე? კოვიდი რო იყო და აი ჩაკეტილი რო იყო ყველაფერი და რომ ხმარო არისმო და არავის და ეს გასაფხული იყო თუ გახსოვს, გამწვან და აწკაპუნა წვიმები მოდიოდა ასე თქო და ჩაკეტილი მარტო ვიყავი სახში, ვერავის ვერ ხედავდი და აი თითქოს რა ვიცი ყველაფერი მართლაც ხო რაღაცა საშინელი პერიოდი გამოვიარე და აი თითქოს მართლა ისე მაქვს რა თან სიმღერის ტექსტში ნახსენები რომ აი თითქოს ჩამობუდული და რა ვიცი რაღაც საშინელება იყო რა. ზუსტად მაშინ შეიქმნა ეს სიმღერა და ჩაიწერა. ანუ ფაქტობრივად დღეს ახლა პრემიერა იქნება ამ სიმღერის. ამ სიმღერის ცოცხლად შევასრულო და პრემიერა იქნება. ხო, ანუ სოციალურ ქსელში, იგივე YouTube არხზე, შენს არხზე არის ატვირთული ეს სიმღერა. შენს არხზე არის ხოლმე და და როგორი გამოხმაურება მოყვა? იმიტომ რომ მე ვიცი რომ შენ საკმაოდ აქტიურობ შენს YouTube არხზე. კი, აქტიურად, კი, ვაქტიურობ, მაგრამ რო გითხრა ახლა მაქსიმღერამ რაღაც რეკორდი მოხსნა. ვერ ვიტყვი, არ ვიცი რატო. ალბათ იმიტომ რომ ეს რადიო და ტელევიზია საჭიროა. რა თქმა უნდა, ცარა რადიო ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა ჩემი სიმღერა რომელიც რადიოში. ხო, იმიტომ რომ რადიოში ნახე ყოველდღიურად რამოდენიმეჯერ გადის, იქ პლუს ემატება თხოვნების თემაც და თუნდაც ტელევიზია მაინც დაჟღერდა ერთხელ და თქვა დასრულდა. ხო, ეს პრემიერა, მაგრამ რადიო ყოველდღიურად აწუდის მსმენელს ამ სიმღერას. რა სიმღერაც მე რადიო არ დაიდარდოში მაქვს დაპრემიერებული, ვიტყვი რა 90 ბატონო, ვიტყვი რა აი მართლა YouTube-ის არხზე რა მე ეს დავდებ ხო იმ სიმღერას, ჯერ ეს სიმღერა არ დავდე, ახლა ახალი დღეს რაც უნდა გავაპრემიეროთ არ მაქვს დადებული და აი ზუსტად ვიცი რომ ძალიან ბევრი ნახვები ემოქმედა. თანამ ახალ სიმღერას რადიოში რამდენი კვირა ვგეგმავთ დაპრემიერებას და ნუ რაღაცა დღესასწაულების გამო გადაიდო, გადმოიდო, მაგრამ როცა საჭიროა სწორედ მაშინ დაპრემიერდება, ანუ დღევანდელ დღეს. ეხლა ვისაუბროთ სიმღერაზე. მე სიზმრები, ვინ გესიზმრება? როგორი სიზმრები გესიზმრება? ჩვენ წარმოიდგინე როგორი სიზმრები და მე სიზმრება ასეთ სიმღერას რო თავწე. ეს სიმღერა ახალი არის, უკვე ავირიე, მიხვდი? ანუ 90-ის სიმღერა კიდე უკვე სიმღერებიო და ახალი სიმღერა არის ფათაშორეს. კი, ну როგორც ყოველთვის ხო იცი, არ ვიცი რანაირად როგორ, აი ასე უცბად მუზა მოვიდა და შეიქმნა ეს სიმღერა მე სიზმრები. ჩაიწერა ზე სტუდიაში, იქნება 1-3 კვირა იქნება რაც ეს სიმღერა ჩაიწერა, ან რაც ვერ შედგა ჩვენი პრემიერა ის რაღაც მიზეზების გამო. ჩაიწერა ზე სტუდიაში მინდა ზაზა გოჩიტაშვილს დიდი მადლობა გადაბუხადო. კი ბატონო, დიდი მადლობა გადაბუხადო, იმიტომ რომ იმას ვიტყვი რომ აი როგორც ფიქრობდი არანჟირებას და სიმღერის დასრულება როგორც არ მომედგინა ზუსტად ისეთი დასრულდა და მადლობა ამისთვის ზაზას.
ასე თქვა ჩემი გემოვნებით, ზუსტად როგორ შეიქმნა და დაიწერა ასეთი გამოვლენა. მე როგორც ვიცი, სატელევიზიო პრემიერასაც გეგმავ, ხო, ამ სიმღერაზე. გეგმავ ამ სიმღერაზე სატელევიზიო. ნახოთ როგორ განვახორციელებ ცოტა რაღაც ჩემი გადატვირთული გრაფიკიდან გამომდინარე. ცოტა რაღაც ხო რა, აი მაგ გადატვირთული და მე უკვე და ეხლა რამდენი სიმღერა ეხლა დაწერე, ანუ რამდენი სიმღერა არის დაწერილი, რომლითაც მიხვალ ალბათ სტუდიაში და შეუდგები, ასე ვთქვათ, სამზადის ამ სიმღერების. არის რაიმე სიახლეები, რაც სტუდიაში ჯერ არ გაკეთებულა, არ დამზადებულა? ხო, გეტყვი, ძალიან ბევრი სიმღერა მუზა მოვიდა, მაგრამ არ დაგიმალა, არ მაქვს ბოლომდე დამთავრებული, იმიტომ რომ დრო არ მაქვს. ანუ რაღაც რომ მომამუსა კი მოვნიშნავ რაღაც, მაგრამ მე უკვე გაგრძელება მიჭირს ძალიან და რაღაცა ძალიან ბევრი სიმღერა დავიწყე, ვეღარ დავამთავრე. თუმცა მაქვს ეხლა არა, მაგრამ ანუ ძალიან ბევრი სიმღერა მაქვს ისეთი დაწერილი, რომელიც ჯერ არ დასრულებულა ბოლომდე? არ დასრულებულა, მაგრამ არ ჩაწერილა. ხო რა, ანუ დასრულებულა სტუდიურად და რაღაც პლუსი, ჩამოვუსვა პლუსი, არ გაკეთებულა მასე. და ანუ ეს ახალი სიმღერები ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი დავიწყე, სხვათა შორის ერთი კარგი მეგობრობაც დავიწყე, მაგრამ ვერ დავამთავრე რა, ანუ ისე გამოვიდა. ნუ ესეთი პერიოდია ხა ყველა ადამიანის ცხოვრებაში, ასე გარკვეული. არა, პერიოდია, მაგრამ როგორც მუზა რომ მომივა, თუ მაშინ არ დავამთავრე სიმღერა, მე უკვე ძალიან მიჭირს იმ სიმღერის გაგრძელება, არ მიყვარს. ანუ მალევე უნდა დასრულდეს, ხო? ერთ დღეში ვფიქრობ რა, მეტი არ წჭირდება. მე უკვე მეორე მესამე დღე იმას შევასწორებ რაღაც, ანუ რაც არ მომწონს და რაღაც გადააკეთებები ხდება სტუდიამდე. შეიძლება სტუდიაშიც გადავაკეთე რომ და გადამი. ხო, მუშაობის პროცესში გამოჩნდა უკვე რა როგორ. აი ის რომ სიმღერა დავიწყო რაღაც და ვერ დავამთავრო და დავდო ის სიმღერა, მე უკვე ახალი მოზა მოდის და იმას აღარ ვაქცევ რაღაც და აი ეს რაღაც ჩემი გადატვირთული რეჟიმიდან გამომდინარე ძალიან ბევრ რაღაცას ასე ვთქვათ ჩამოვიდა. ბოლომდე ესე იგი ვერ მიყავს საქმეები, მაგრამ იმდენი სიმღერა გავსულ გეყოფა ერთი 10 წელიწადში. საომალო გეგმებს რა შეეხება, რაიმე ისეთი ხომ არ ხდება შეცხურებაში, რასაც დავაანონსებთ ჩვენს ეთერში? რა ვიცი, საინტერესო სიახლეებს კი ბატონო, იგეგმება რაღაც რაღაცა კონცერტები ეხლაც 12-ში და 13-ში გვაქვს თელავში თეატრში კონცერტი. ხო, იმიტომ რომ ეხლა ანონსებს ინტერნეტში, რომ ვხედავ ინტერნეტ სივრცეში, საკმაოდ ბევრი კონცერტებია, სადაც მიიღე მონაწილეობა. კი, მივიღე მონაწილეობა გუშინაც ქონდა, ნახრაში ქონდა გუშინ, ეხლა თელავში გვაქვს და სხვათა შორის. ანუ აქტიურად იგეგმება კონცერტები? კი, აქტიურად დაიგეგმა უყურე 12-ის რიცხვში დაიგეგმა და მადლობა თელავში მცხოვრებ ხალხსთან, ნუ რა ვიცი რა, ძალიან უცბად გაიყიდა ბილეთები, რომ არც ახელები მოვიკითხო რა, ანუ შეივსო და მოთხოვნა იყო კიდე და ასე ვთქვათ დაამატა მახას ბერქუაშვილი არის მან და მახას მელქუაშვილმა დაამატა 13 რიცხვისთვის კიდე კონცერტი და რა ვიცი ასე რა. მოკლედ ისევ და ისევ კახეთში მიემგზავრები უახლოს პერიოდში. იგეგმა და ნუ რა ვიცი. Ну, მთელი საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა კუთხეებში დაწონებული ვარ, იქნება თან ზაფხული მოდის და ესეთი აქტუალური თემებია ძირითადად კონცერტები. ხა ძალიან ბევრ კონცერტზე ვერ მივიღე მონაწილეობა, იმიტომ რომ ხა ჩემი სამსახურიდან გამომდინარე, ხო იცი, ხშირად ვერ გავდივარ რა. მაგრამ ისე ვცდილობ, რომ გაახარო შენი მსმენელი და შენი მაყურებელი. ძალიან დიდი. ის ვინც ვერ ახერხებს, თუნდაც აქ ჩამოსვლას, ის რომ შენ მოგისმინოს. მადლობა ჩვენ თამობზანებისთვის და ესე იგი სიმღერა მესიზმრები, მუსიკა, ტექსტი გეკუთვნის შენ, ზაზა გოჩიტაშვილს ეკუთვნის არანჟირება, მისივე სტუდიაში ჩაიწერა სიმღერა და მინდა გადავუხადო რა თქმა უნდა ზე სტუდიოს, რა თქმა უნდა არ დაიდასოს თქვენ. და ნუ რა ვიცი, ჩემს მსმენელს პირველი, იმიტომ რომ ძალიან ძალიან მაბედნიერებენ და მინდა რომ ისინი იყვნენ კარგად, რომ მე ვიქნები მე მაშინ კარგად. შენ გიქნება მე სტიმული, რომ რა შეიძლება ბევრი სიმღერების შექმნა და გააკეთო მათთვის და მათი სიყვარულისთვის, ხო? ასეა, ორმხრივია სიყვარული და თქვენი, შენი და შენი გულშემატკივრების, ასე ვთქვათ, ვისაც უყვარს შენი შემოქმედება, შენი რეპერტუარი და თუნდაც ის ადამიანები, ვინც ყოველდღურად ითხოვენ შენ სიმღერებს. ეს განსაკუთრებით შენი დაბადება მახარებს. ეხლა წარმოიდგინე ყოველდღურად რამდენი იუბილარია და ყოველთვის აი ეფერებიან ერთმანეთს ამ სიმღერით. შორის შენ დაბადება მახარებს, ხშირად მოუთხოვიათ ჩემთვისაც სამსახურში
დაბადებით. ხო, იმიტომ რომ ადამიანი გიყვარს, თავისთავად გიხარია ის რომ დაიბადა, ხო? კი, რა თქმა უნდა. ოღონდ გკათლა მქონია რომ რაღაც დაბადების დღეზე სხვა სხვას მიუძღვნას და რაღაც აი მაგ გაცვლით არა, ეგ სიმღერა ჩემს მეუღლეს ნოდარის მოვიკითხავ. მოვიკითხოთ ნოდარჩიკა. მაგისტრი შეიძლება ვიუსუროთ და კი, ასე მოვიკითხავ რა თქმა უნდა. Da, nu, dar este anitat cu ala emigrantii, mă vă chitrat, imitor, uquart emigrantii, pșeni repertuari, da, gavaș gărut, simbrera, mesizmrebi. Mesizmrebi. La mazi simbrebi, mi da, ghi soro, da, ghi soro, da, ghi Pati, bro. Ghi madloba, tako. Madloba shen. Pati Brolashvili iqo chveni gadatsemis stomari da moisminot misi shesrulebit simghera sakhaltsodebit mesizmrebis simghera akhalia moisminet sheapaset sheiqvare da rastori ar daidardot.